Georgian Airways 47 მილიონ დოლარად იყიდება. Სავარაუდო მიზეზი რის გამო ეროვნული ავიაკომპანია გასაყიდი გახდა კრედიტორების მიმართ 176 მილიონ ლარის დავალიანება, მაშინ როცა მისი აქტივობები 21 მილიონ ლარს შეადგენს. ეროვნული ავიაკომპანიისთვის ახალ ინვესტორს საქართველოს ბიზნეს ბროკერიჯი ეძებს, რომლის დირექტორი გახლავთ რომან ბოკერია. მან Georgian Airways-ის დირექტორის თანამდებობა რამდენიმე თვის წინ დატოვა და ახლა მის გაყიდვას უკვე ახალი კომპანიიდან ცდილობს. თავი Georgian Airways-ში ამბობენ, რომ მისი დამფუძნებელი თამაზ გაიაშვილი ქვეყანაში არ იმყოფება. Ავიაკომპანიის გაყიდვასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაციას რამდენიმე დღეში გაავრცელებენ ამ დრომდე. ცნობილია მხოლოდ ის, რომ Georgian Airways-ი გადავიდა გადახდის უნარობის საქმის დაწყების თხოვნით მიმართა სასამართლოს და რეაბილიტაციის რეჟიმში გადავიდა. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს, მათ შორის იმაზე, თუ ვინ შეიძლება იყოს პოტენციური მყიდველი საქართველოს ეროვნული ავიახაზების. Роман Bokeria, საქართველოს ბიზნეს ბროკერიჯის დირექტორი, გვერდება პირდაპირ ეთერში, და Georgian Airways-ის ყოფილი დირექტორი. Მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Როგორ შედგა ეს შეთანხმება თქვენსა და Georgian Airways შორის გაყიდვასთან დაკავშირებით? Საინტერესო ეს პროცესი როგორ განვითარდა? Მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. რაც შეეხება როგორ შედგა ეს ხელშეკრულება, საქართველოს ბიზნეს ბროკერიჯი არის შეერთებული შტატების ბიზნეს ბროკერიჯის ქსელის წარმომადგენელი საქართველოში. ბიზნეს ბროკერიჯი ეს არის მზა ბიზნესების ყიდვა, გაყიდვის ინდუსტრია, რომელიც დასავლეთში ძალიან კარგად არის ჩამოყალიბებული თავისი წესებით, რეგულაციებით, კანონებით, პროცედურებით. შესაბამისად, საქართველოში ბიზნეს ბროკერიჯის გახსნის იდეა წარმოიშვა, როდესაც სწავლობდი შეერთებულ შტატებში უნივერსიტეტში, შემდგომ მაიამიში მუშაობდი 10 წლის განმავლობაში ბიზნეს ბროკერიჯის მიმართულებით. საქართველოში ბიზნეს ბროკერიჯის გახსნის იდეა და საერთოდ პროექტი წარმოიშვა, როდესაც ჩამოვიდი საქართველოში. Georgian Airways არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო აქტივი საქართველოში, რომლის შესყიდვითაც არის ძალიან ბევრი ინვესტორი დაინტერესებული. ბიზნეს ბროკერიჯი ანხორციელებს მის რეკლამას და ჩვენი ქსელის მეშვეობით, რომელიც დაკავშირებული არის შეერთებული შტატების საერთაშორისო ბიზნეს ბროკერიჯთან, უწევთ ამ აქტივის რეკლამას. შესაბამისად, უწევთ პერსპექტიული ბიზნეს გეგმის განვითარების, ესე იგი, სრულყოფასთან დაკავშირებით, ესე იგი, ახთან განმარტებას, თუ რა შეიძლება გაკეთდეს ამ აქტივისაგან. აგრეთვე თქვენ ხაზი მინდა გაუსვა, რომ შეერთებულ შტატებში მუშაობდი როგორც საერთაშორისო აუდიტი და ვანხორციელებდი სხვადასხვა ბიზნესების რესურსების ანალიზს, რა შეიძლება არსებული რესურსებით დღევანდელ სიტუაციაში მაქსიმალურად ეფექტის მიღწევა. შესაბამისად, Georgian Airways აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, ძალიან დიდი პოტენციალი, რომლის ათვისებაც არის შესაძლებელი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მუშაობა ქონდა Price Waterhouse Cooper-თან, რომელიც მზად არის და იყო, რომ შეემუშავებინა Georgian Airways-ის ხუთწლიანი განვითარების გეგმა, სადაც ჩამოაყალიბებდა იმ მიზნებს, რომლებსაც შეიძლება ჩვენი დღევანდელი რესურსით, რომელიც Georgian Airways გააჩნია. თქვენ იცით, რომ Georgian Airways-ი არის საქართველოს საავიაციო ინფრასტრუქტურის ინდუსტრიის ერთ-ერთი მთავარი ელემენტი, ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი ელემენტი. და ეს უზარმაზარი ინფრასტრუქტურა, შესაძლებლობები, გეოპოლიტიკური მდგომარეობა საქართველოსი საშუალებას იძლევა იმისა, რომ საქართველომ დაიბრუნოს ის ჰაბის ფუნქცია, ლიდერის ფუნქცია ავიაციაში, რომელიც მას ადრე გააჩნდა. როდის გადაწყდა, რომ ის რომ თქვენი კომპანია გაყიდა Georgian Airways, გადაწყდა იქამდე, ვიდრე თქვენ ამ კომპანიის ავიახაზების დირექტორი იყავით, თუ მას შემდეგ რაც დატოვეთ თანამდებობა, თუ ეს გეგმა წინასწარ არსებობდა და ახლა ხორცელდება? ესე იგი, აგიხსნით, რომ როდესაც ჩამოვიდა შეერთებული შტატებიდან, დამაინტერესა Georgian Airways-ი როგორც აქტივი. 2019 წლის დასაწყისში Georgian Airways ქონდა ძალიან მაღალი, ესე იგი, მაჩვენებლები, სტატისტიკური მაჩვენებლები, ფინანსური მაჩვენებლები. 16 ახალი რეისი განხორციელდა ევროპაში, ახალი Embraer-ები ჩამოვიყვანეთ, ახალი Boeing-ი ჩამოვიყვანეთ და კომპანია იყო ძალიან კარგ ფინანსურ მდგომარეობაში. ჩემი გეგმა იყო, რომ 19 წელი დაგვეხურა უმაღლეს ფინანსურ მაჩვენებლებით და შემდგომ მომხდარი იყო Georgian Airways აქციების გატანა ნიუ-იორკის და ლონდონის საფონდო ბირჟებზე. სამწუხაროდ, რუსეთის აგზავნამ ძალიან დიდი ფინანსური ზარალი მიაყენა Georgian Airways, სადღაც 45% შემოსავლების დაუკარგეთ, გაყიდული ბილეთების სეზონი დაუკარგეთ, 30 მილიონი დოლარი მინუსში წავედით. ამის შემდეგ მოხდა COVID-ი და ის გეგმა, რაც თავიდან იყო Georgian Airways-ის განვითარების, ინვესტიციების მოზიდვის, გადაიზარდა კრიზის მენეჯმენტში. შესაბამისად, Georgian Business Brokerage-ის ჩამოყალიბება მოხდა ამერიკიდან, სანამ ჩამოვიდოდი საქართველოში. და როდესაც გადავედი Georgian Business Brokerage-ში გასული წლის ოქტომბერში, პირველი პროექტი, რაც შევთავაზე ბატონ თამას, იყო, რომ დაგვეწყო Georgian Airways-ის პოტენციალის რეკლამა ჩვენი
პოტენციალი ინვესტორებისათვის, პოტენციალური ინვესტორებისათვის შეგვეთავაზებინა მათთვის ეს პროექტი და საკმაოდ ძალიან საინტერესო ფაში ან equity partnership 59% ინვესტორს რომელიც არის პარტნიორი და 51% მართავს საქართველოს ან იმ ქვეყნების ინვესტორებისათვის რომელიც არის ევროკავშირის შეერთებული შტატების ინვესტორები მათთვის შეიძლება 100% მიუკვიდოთ და რა თქმა ბატონმა თამაზმა თქვენ შეთავაზებაზე ბატონი თამაზი არის ძალიან გამოცდილი ბიზნესმენი. Მან შექმნა საქართველოს ავიაცია, მას უნდა გადაუხადოთ მადლობა. 3 წელიწადში ჩავიხედე ამ ინდუსტრიაში და მართლაც ამ ადამიანმა შეინარჩუნა პილოტები, ბორტგამძლებლები, ინჟინერები, ტექნიკოსები, მთელი ეს ინდუსტრია იმ პერიოდში, როდესაც იყო ომები, ეკონომიკური, ფინანსური, გეოპოლიტიკური კატაკლიზმები. Тамас гаяшума შეინარჩუნა ინდუსტრია, შეინარჩუნა დღევანდელი ჩვენი ინფრასტრუქტურა ავიაციაში. აქედან გამომდინარე მითი შეინარჩუნა, თუმცა მნიშვნელოვნად არ გაუმჯობესებია თუ ვისაუბრებთ ხარისხის ნაწილზე, ჩვენ ყოველას გვიფრენია Georgian Airways-ით და ვიცით რომ ის ვერ შეეტრება ერთ-ერთი ქვეყნის ავიახაზებს განვითარებულ ქვეყნებზე თუ ვისაუბრებთ. ხშირად მესმის ეს და არ დაგეთანხმებით, რატომ? Დაუშვათ თუ შევადარებთ შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, გერმანიის, საფრანგეთის ავიახაზებს, მათი ეს ავიაციები ასახავს მათ ეკონომიკურ მდგომარეობას, მათ სოციალურ მდგომარეობას, მათი ქვეყნის შესაძლებლობებს. ჩვენი ქვეყანა შესაბამისად ასახავს ჩვენი ეროვნული ავიაცია მის კარგს და მის ცუდს. რასაკვირველია, უკეთესობა გვინდა და მაქსიმალურად ვცდილობთ ამის განხორციელებას, მაგრამ ეს ბიზნესია. შემოსავალი, გასავალი, დებიტი, კრედიტი, რაღაც გაკეთება შეგიძლია, რაღაც გაკეთება არ შეგიძლია. ამის გამო და მომეზიდა საერთაშორისო დაფინანსებები რომ გამეუმჯობესებინა ჩვენ ყველას ერთად ეს მომსახურება. ჩაგეჭრებით ჩემი რეპლიკით თქვენ აღნიშნეთ რომ მდიდარი ეკონომიკების კარგი ავიახაზები ყავთ და მეგეთანხმებით რა თქმა უნდა მდიდარი ეკონომიკას უკეთესი ავიახაზები ყოლება, თუმცა ფასში სხვაობა არ ქართულ და მდიდარი ეკონომიკების ავიახაზებს შორის ისეთი მნიშვნელოვანი არ იყო შესაბამისად ანუ ლუფთანზას ფრენის ღირებულება ხანდახან ემთხვევა ხოლმე აერზენას ღირებულებას, ასე რომ ამ ნაწილშიც მაშინ არ უნდა იყოს ასეთი არასხვაობა თუ კი ხარისხში სხვაობა. მოკლე რეპლიკა მასთან აკავშირებით, მართალი ბზანდებით, მაგრამ წარმოვიდგინეთ, დაიშალა საბჭოთა კავშირი. Თვითონ ინდუსტრიები გადაეწყო მარკეტ ეკონომიკაზე. ის კომპანიები, რომელსაც თქვენ ასახელებთ, 10 წელიწადობით მუშაობს მარკეტ. თუმცა პროგრესი ალბათ უნდა ჩანდეს ხარისხშიც და სამწუხაროდ ეს არ ჩანდა. კარგი, არ ვისაუბროთ დღეს Georgian Airways-ის ხარისხზე, ვისაუბროთ იმაზე, ვინ იქნება მისი პოტენციური მყიდველი. თქვენი აზრით, არის უკვე ასეთი გამოკვეთილი ან ხომ არ არის ეს გადაწყვეტილება იმის შედეგი, რომ თქვენ ჯერ მყიდველი იპოვეთ და მერე გამოიტანეთ გასაყიდად იმისთვის, რომ უკვე გამზადებული, ესე ვთქვათ, დილი გაკეთებულიყო ბაზარზე. არ დაგიმალავთ, Georgian Airways-ის მიმართ დიდი ინტერესი ყოველთვის იყო, მაგალითად 2020 წლის დეკემბერში ჩინეთის ავიახაზებმა მომიწვია ჩინეთში, სადაც ესე იგი ეკონომიკის მინისტრი შეხვდა ჩინეთის ავიახაზების გენერალურ დირექტორს შეხვდა და მათ ჰქონდათ ინტერესი Georgian Airways-ის მიმართ. მერე პანდემიამ დაიწყო, ჩაიშალა ეს ხელშეკრულება. დღეს არის ორი დიდი ინტერესი, მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მაგრამ ისე და ისე უნდა გაგიმეორეთ, რომ თუ ქვეყანა, რომელიც არის იმ კომპანიის წარმომადგენელი, მოსაც უნდა შეიძლება Georgian Airways-ი არის არა ევროპულ ზონაში და არა აქვს ღია ცის ხელშეკრულებაში ხელმოწერილი. ამ შემთხვევაში მას არ შეუძლია 100% იყიდოს, უნდა იყიდოს 59%, მაგრამ თუ ქვეყანა ან კომპანია არის იმ ქვეყნის წარმომადგენელი და რეზიდენტი, რომელიც არის ღია ცის ხელშეკრულების მონაწილე, მას შეუძლია 100% იყიდოს. და ჩვენ ყავს თქვენ აღნიშნეთ ჩინეთი, ანუ ჩინური კომპანია არის დაინტერესებული, როგორც მივხვდი, ამ შემთხვევაში მხოლოდ 59% შეიზღიტის და მის შანსი ექნება და რა ხდება დანარჩენ 51%-ზე? 51% შეიძლება შეზღუდული, შეიძლება დარჩეს Georgian Airways-ის განკარგულებაში, ან მე რამოდენიმეჯერ ვთქვი და ჩემს კომენტარს არასწორი ინტერპრეტაცია მოყვა, როცა ვლაპარაკობ საქართველოს სახელმწიფოს თანამონაწილეობაზე. რას გულისხმო ამ შემთხვევაში? მე არ გულისხმობ, რომ ბიუჯეტის 1 დოლარი მაინც იყოს გადახდილი Georgian Airways-ის წილობრივ მონაწილეობაში. რას ვთავაზობ მე მთავრობას? მოხდეს Georgian Airways-ის წილის შეზღუდვა 1 ლარად, ანუ უფრო მეც გეტყვით. მე დავუშვათ Georgian Airways-ის სახელი თუ ელაპარაკობ დღეს, მაგრამ თქვათ Georgian Airways-ი თავაზობს თავრობას 20% მომავალი შემოსავლებიდან. მე ვყიდულობ თავრობის წილს იმისათვის, რომ თავრობა გახდეს ჩემი პარტნიორი. რას მაძლევს ეს? ეს მაძლევს ის, რომ შემდგომ მე შემიძლია მივიდე PricewaterhouseCooper-თან, შევმუშაო Georgian Airways-ის 5-წლიანი განვითარების გეგმა და შემდგომ ამ გეგმით და თავრობის 50%-იანი წილობრივი
პარტნიორობით მივიდე საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციებთან. ან გამოუშვა ევრობონდები, როგორც კინიზამ გააკეთა. მოვიზიდო 300 მილიონი ევრო, გადავიხადო ვალები და დანარჩენი 250 ევრო დავხარჯო იმაზე, რასაც თქვენ მზადდებით, რომ Georgian Airways-ი გახდო საერთაშორისო დონის ავიაკომპანია. ძალიან ადვილი ფორმულაა. ძალიან კარგი გეგმა, ნამდვილად მომწონს, თუმცა ჩვენ არაერთი სახელმწიფო კომპანია ვიცით, ან არაერთი კომპანია სახელმწიფოს მონაწილეობით, რომელიც მუშაობს წაგებაზე, მათ შორის საქართველოს რკინიგზა და პრინციპში კოვიდის პერიოდში თითქმის ყველა სახელმწიფო საწარმო გავიდა წაგებაზე და არ ვიცი რამდენად მოახერხებენ დაბრუნებას რელსებზე. ამ შემთხვევაში ერთადერთი იყო მომგებიანი ისედაც. თუ ეს გეგმა ვერ შესრულდება, რა ხდება? მაშინ სახელმწიფო რამდენად მნიშვნელოვნად წარალდება? ესეთ რა, ყველა გამოცდილება უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ანალიზი გავაკეთოთ, რა იყო შეცდომა და როგორ გამოვასწოროთ. ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულს. მე ვლაპარაკობ Georgian Airways-ი მომავალი შემოსავლების ხარჯზე კიდულობს სახელმწიფოს წილობრივ მონაწილეობას. ამ წილობრივი მონაწილეობით ანხორციელებს. ფული ხომ, ფული ხომ უნდა შემოვიდეს მის შემთხვევაში, ანუ რა ნიშნავს წილობრივი მონაწილეობა? რითი შემოდის სახელმწიფო? სახელმწიფო შემოდის მისი გარანტიით, რომ ეს კომპანია განვითარდება. ამ გარანტიით მივდივარ და მეუშვებ ან ევრობონდებს, ან საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუციებიდან ვიზიდავ შეღავათიან კრედიტს 2.5%-ის ოდენობით, სადღაც 300 მილიონს, 250 მილიონს, 250 მილიონს ხარჯავ ვალების დაფარვაში, დარჩენილ თანხას ხარჯავ კომპანიის განვითარებაში და კომპანიის ლიდერად ჩამოყალიბებაში. ანუ სახელმწიფო გარანტორად უნდა დაუდგეს Georgian Airways, რომელმაც თუ ვერ მოახერხა დაპირების შესრულება, რა ხდება? Ну, Georgian Airways გააჩნია. სახელმწიფო დგება ხო ვალდებულების წინაშე? დიახ, ამ შემთხვევაში სახელმწიფო დგება ვალდებულების წინაშე, მაგრამ სახელმწიფო შეუძლია განახორციელოს ზედამხედველობა და მას მთავარი გარანტორი არის მესამე მხარის Price Waterhouse Cooper-ის მიერ შემუშავებული ბიზნეს გეგმა, სადაც ის კომპანია ასაფუძვლებს და ლაპარაკობს, რომ აქვს ამ აქტივს საშუალება იმისა, რომ განვითარდეს, განხორციელდეს მისი ბიზნეს გეგმა, დადგეს ფეხზე და ეს Price Waterhouse Cooper-ის დასკვნა, აუდიტორული დასკვნა მომავალი ფინანსური განვითარების შესახებ არის მთავრობისთვის გარანტია ის, რომ ის უბრალოდ არ ჩადებს მის გარანტიას, არამედ აქვს მას საფუძველი, რომ ამ კომპანიას ამ რესურსებით, ამ ინფრასტრუქტურით, რაც შენარჩუნებულია, განვითარებულია, დღეს არსებობს, შეუძლია მას განვითარება და შეუძლია მას წარმატებით მიღწევა. კიდევ ერთი მოკლე რეპლიკა, რატომ 150 მილიონი? ამერიკაში არის შეფასების რამოდენიმე მეთოდოლოგია. ერთ-ერთი მეთოდოლოგია არის comparability analysis. ესე იგი, ჩვენ ლაპარაკობთ, რომ დაუშვათ არსებობს კომპანია. რა სახსრებია საჭირო იმისათვის, რომ იგივე კომპანია შევქმნათ? იგივე კომპანია ნორმალური ავიაცია ახალი რო შევქმნათ Georgian Airways-ის მსგავსად, დღეს დაუშვათ, რომ დავიწყოთ შექმნა, ამას ჭირდება წელიწად ნახევარი ლიცენზიების, ესე იგი ნებართვების, თვითმფრინავების, ხალხი ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და თანხა მეახლოებით ამისთვის დაიხარჯება 150 მილიონი დოლარი. 150-დან 200 მილიონ დოლარამდე. შესაბამისად, თუ ჩვენ თავიდან ავიაკომპანიას გავხსნით და მისი აწყობის, ლიცენზიების, თვითმფრინავების, ინფრასტრუქტურის წელიწად ნახევარი დავხარჯავთ და უნდა გქონდეს 150 მილიონი. შესაბამისად, მე დღეს რასაც თავაზობ 150 მილიონი Georgian Airways, ეს არის მინიმალური ფასი. ამ comparability analysis შედეგად მიღწეული ეს ციფრი. თქვენ ახლა რასაც საუბრობთ, თქვენი საუბარი არ გავს იმ კომპანიის საუბარს, რომელმაც კომპანია მხოლოდ უნდა გაყიდოს და წარუდგინოს ინვესტორებს. თქვენ რეალურად საუბრობთ სამომავლო გეგმაზეც, რაც პრინციპში კომპანიის ფლობელების გასაკეთებელი, ანუ აპირებთ მენეჯმენტში დაბრუნებას? არა, აი რა არის ბიზნეს ბროკერიჯი. ბიზნეს ბროკერიჯი არის ანალიზი ბიზნესის, რომელიც დღეს დაუშვათ მუშაობს, ჩვენ მივდივართ, ვაკეთებთ შეფასებას იმ რესურსებით, რაც დაუშვათ კომპანიას გააჩნია, რა მაქსიმალური ეფექტის მიღწევა შეიძლება. ვაყალიბებ ბიზნეს გეგმას და ამ ბიზნეს გეგმით უკვე ვიწყებთ ამ კომპანიის გაყიდვას შესაბამის ინვესტორებს. არა მარტო Georgian Airways, არ ნებისმიერი სხვა კომპანია. და სად არის გარანტია, რომ ის მენეჯმენტი შეასრულებს თქვენს გეგმას? ამისათვის არის დამოუკიდებელი, ესე იგი დიდი ხუთეულის აუდიტორული კომპანიები, რომლებიც ჩამოაყალიბებენ ჯერ პირველად ბიზნეს გეგმას, რომელზეც არის გარანტირებული ეს აუდიტორული კომპანია თავისი ბრენდი, თავისი გამოცდილებით, ხოლო შემდგომ ამ ბიზნეს გეგმის შესასრულებლად უნდა შეიქმნას სამეთვალყურეო საბჭო, სადაც შევლენ კრედიტორები, მთავრობის წარმომადგენელი, Georgian Airways-ის ხელმძღვანელობა და იქნება გამჭირვალე პროცესი საზოგადოებისათვის, კომპანიისათვის, კრედიტორებისათვის, ვინც არის ჩართული ამ პროცესში და მოხდება ერთობლივად მართვა ყველა სხვაგლების მიიღება გამჭირვალედ აი ამ ბიზნეს გეგმების მიზნების მისაღწევად. ძალიან ნადვილი ფორმულა, რომელიც დასავლეთში აპრობირებულია, საქართველოში ახალია, მაგრამ ამის გაკეთება შეიძლება. ან თქვენ ნამბობთ, რომ თამას გაიაშვილი მზად არის ის, რაც არ გაუკეთებია გასული 10 წრეულის განმავლობაში, ახლა თუ კი მთავრობა მას 20%-ით გარანტორად დაუდგება და მიიღებს დაფინანსებას, გააკეთოს და Georgian Airways-ი გახდეს მაღალი დონის ეროვნული ავიახაზები.
მე თამას გაეშვილის პასუხს ვერ გავცემ, მაგრამ ერთი შემიძლია ვთქვა, რომ თამას გაეშვილი არის საქართველოს ავიაციის პატრიოტი, მისი სიცოცხლე, მისი კარიერა ჩადო ამ კომპანიაში, შვილივით უყვარს და ყველაფერს გააკეთებს, იმისთვის პირველ რომ გადაარჩინოს კომპანია და მეორე რომ გახადოს რეგიონალური ცენტრი. კარგი, თუ ვერ გაიყიდა 150 მილიონ დოლარად Georgian Airways-ი, რა ხდება? Ну, ჩემი ამოცანაა, როგორც საქართველოს ბიზნეს ბროკერეჯის ხელმძღვანელის, გავყიდო Georgian Airways-ი, ან მოვიზიდო შესაბამის ინვესტორი, რომელიც ჩადებს თანხა Georgian Airways-ის განვითარებაში. Цудзе ориентаციას არ ვაკეთებ. Угу. თუმცა მე არ შემიძლია არ აღვნიშნო ის სიტუაცია, რაც ახლა რეალურად ავიაციო დარგში არის გლობალურად. ჩვენ COVID-ის დროს ვნახეთ, რომ არაერთი ავიაკომპანია დადგა ფინანსური პრობლემების წინაშე, მათ შორის იგივე Lufthansa-საც კი, რომელიც არის უზარმაზარი კომპანია, მილიარდობით დოლარი დასჭირდა მთავრობისგან იმისთვის, რომ ვალდებულებები გაისტუმრებინა და ესეთ დღეში არაერთი ქვეყნის ავიახაზები, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაზარი არც ისე კარგია ახლა ასეთი ტიპის ინვესტიციისთვის, რაც ინვესტორებს ალბათ ცოტა თავში აკავებინებს ავიაციაში ფულის ჩადებისკენ. თქვენ ასე არ გგონიათ? მართალი ბრძანდებით, COVID-მა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა მთელი მსოფლიოს ავიაციას, ძალიან ბევრი კომპანიები გაბანკროტდა, ძალიან ბევრი კომპანიები გაერთიანდა და მე ვფლი რომ ეს არის ერთგვარი მაგალითი, რომ უნდა ვისწავლოთ ჩვენ დაუშვა და თავიდან იშვას ეს კონცეფცი საქართველოს ეროვნული ავიახაზების განვითარების, ამიტომ ვახსენებ PricewaterhouseCoopers-ი, რომელიც უნდა შეიმუშაოს კომპანიის განვითარების გეგმას საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად, რომ ის რესურსები, შესაძლებლობები, ინფრასტრუქტურა, კადრი გამოყენებული იქნას მაქსიმალურად ეფექტურობის მისაღწევად. ამის შანსი და შესაძლებლობა არსებობს, ქვეყანას ამის რესურსი გააჩნია, გეოპოლიტიკური ინფრასტრუქტურა არსებობს, ხალხი არსებობს და ამას საჭიროებს სწორი ინფრასტრუქტურა, ესე იგი დაფინანსება, სწორი მენეჯმენტი და ერთობლივად ამ გეგმის მიღწევა. რადგან საქართველო იყო რეგიონალური საავიაციო ხაბი, მას ეს ბუნებრივად გააჩნია ამის შესაძლებლობა. მხოლოდ და მხოლოდ საჭირო არის საჭირო ინვესტიციების მოზიდვა და სწორი მენეჯმენტის განხორციელება და შესაძლებელია. თავრობას უკვე ელაპარაკეთ 20%-ის გარანტიაზე, თუ ეს უბრალოდ მედიით მიმართავთ ჯერჯერობით და არ ქონია კომუნიკაცია. იცით რა, როდესაც ვიყავი Georgian Airways-ის გენერალური დირექტორი, მე ბატონ თამასთან ერთად ჩვენ მიმართეთ თავრობას ამ თხოვნით, 30%-ზე იყო საუბარი. მაგრამ ახლა როგორ Georgian Business Brokerage-ის გენერალური დირექტორი, ცოტა სრულყავი ეს წინადადება, თუ ჩვენ თხოვდით თავრობას დაეფინანსებინა და ფინანსურად, ახლა ჩემს იდეაში არის, რომ თავრობას არცერთ კაპიკს არ თქო, პირიქით თავრობა ფულს გააკეთებს. თუ დღეს დაუშვათ გახდება ჩემი პარტნიორი, თავრობის პარტნიორობასთან ერთად გავაკეთებ ბიზნეს გეგმას PricewaterhouseCoopers-თან, ამის შედეგად მოვიზიდავ თანხებს ან ევრობონდებით, ან საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუციებისგან დაფინანსებით, შევძლებ კომპანიის ფეხზე დაყენებას, განვითარებას და შემდგომ თავრობა მიიღებს შესაბამისად, არ ვიცი, 20-30% ჩვენი მომავლის შემოსავლიდან მოგებას. მოდი დავაზუსტოთ, რომ თავრობა კი არ იქნება თქვენი 20%-ის გარანტორი, არამედ გადასახადის გადამხდელები ვიქნებით თქვენი 20%-ის გარანტორი, თუ ეს შეთანხმება შედგება. მოდით სამომავლოდ რა მოლოდინია, რა ვადაშია პირებთ აი ამ ყველაფრის შესრულებას, ამ გაყიდვას, როგორი ვადები გაქვთ დათქმული, ეს ამას დავაზუსტებ და პრინციპში ეს ჩემ ბოლო კითხვა იქნება. საერთოდ ბიზნეს ბროკერეჯის ხელშეკრულება ერთწლიანი ვადას ითვალისწინებს, რაც თავის თავში გულისხმობს კომპანიის შესწავლას, მისი ბიზნეს გეგმის შემუშავებას, განთავსებას International Business Brokerage ვებსაიტზე, სხვა ჩვენი პარტნიორებისთვის შეთავაზებას, მოლაპარაკებებს, due diligence შესწავლას, ხელშეკრულებას, სადღაც ერთი წელიწადი უნდება ამას იმ შემთხვევაში, თუ ყველაფერი წარმატებულად გამვითარდა. გასაგები, ანუ ერთ წელში ველით საბოლოოდ რა ბედი ეწევა. შეიძლება უფრო ადრეს, მე მაქსიმუმს ლაპარაკობ, რაც ხელშეკრულება სტანდარტით იდება. ევროპული ინვესტორი დაინტერესდა ვინმე? თქვენ ჩინეთი ახსენეთ ამ ეტაპზე, თუ არის ევროპული ინტერესი ამ? იცით, როდესაც პოტენციურ მყიდველთან ვიწყებთ მუშაობას, ვაწერთ ხელს NDA-ს, არ უნდა გავთქვათ ვინ არის, მე შემიძლია ვთქვა, ჩინეთი, არაბეთის ქვეყნები, კანადიდან იყო გუშინ შეთავაზება, საინტერესო არის და მუშაობთ შეერთებული შტატების და ევროპის შესაბამის ინვესტორებთან, რომ მოვიზიდოთ, დავაინტერესოთ ისინი. და თუ იქნება თავრობის პარტნიორობა, ამ შემთხვევაში უზარმაზარი ინტერესი იქნება იგივე equity პარტნიორის მიღებასთან დაკავშირებით. ამიტომ ლაპარაკობ, რომ დავშვა. ალბათ ვკითხავთ თავრობასაც, რამდენად არის დაინტერესებული, სადაც კი ნახავთ ქალბატონ ნათია თურნავას. ან ქალბატონ ნათია ძალიან მაღალი დონის მინისტრია, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი, ძალიან გულისკივა ეროვნულ ავიაციაზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ
რაღაც ბრძუნგრა თქვა. მედიას არ გვემეგობრება განსაკუთრებით ჩვენ, მაგრამ ნახოთ, მაინც ვკითხავთ. დიდი მადლობა თქვენი სტუმრობისთვის და შეფასებებისთვის და პროგნოზებისთვის, რაც გააკეთეთ. წარმატებებს გისურვებთ, დავაკვირდებით, რა თქმა უნდა, როგორ განვითარდება თქვენი და Georgian Airways-ის სინერგია სამომავლოდ. Роман Bokeria, საქართველოს ბიზნეს ბროკერიჯის დირექტორი გახლდათ ჩვენ სტუმარში, საუბრობდით გეგმებზე, რაც უკავშირდება